Საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლას ევროპარლამენტში საგარეო საქმეთა სამინისტრო დიპლომატი უგამარჯვება თაბაზებს მინისტრის მოადგილეს ნინო კალანდაძის თქმით, მან პრეზიდენტის განცხადებებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საერთაშორისო საზოგადოებასაც აჩვენა, რომ საქართველო კონფლიქტის მხოლოდ მშვიდობიანად მოგვარების მომხრეა. კალანდაძემ დღევანდელ ბრიფინგზე კიდევ ერთი ევროკავშირის ევროსაბჭოს გენერალური მდივნის განცხადება მოიყვანა. მისი თქმით, აღნიშნულ დოკუმენტში რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციაზეა საუბარი, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, უფრო ახლო მომავალში კი რუსეთთან დიალოგის დაწყებას გულისხმობს. Მას შემდეგ, რაც საქართველოს ოკუპაციაზე როგორ ძებირად, ისე წერილობით ისაუბრეს ალიანსის წევრმა ქვეყნებმა, ისაუბრა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ამჯერად ევროკავშირის 35 ხელმომწერი ქვეყანა საუბრობს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე. ჭეშმარიტება და რეალობა რჩება რეალობად და სამართალი არის სამართალი. შესაბამისად, საქართველოსთან მიმართებაში ყველა უმაღლესი ტრიბუნიდან, როგორც ზეპირად, ამჯერად უკვე წერილობით, ჟღერდება და თავის სახელი ერქმევა იმ სამართლებრივ ფორმას, რომელიც არის დღეს დე-ფაქტო მდგომარეობა საქართველოში. საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული და ამაზე საუბრობს არამხოლოდ საქართველოს სახელმწიფო, არამხოლოდ ქართველი ხალხი, არამხოლოდ საქართველოდან დევნილი ხალხი, არამედ ამაზე საუბრობს უკვე საერთაშორისო თანამეგობრობა ხმამაღლა და სამართლის ენაზე.